აღმართა მახვილი და უკვე რამდენი საუკუნეა მახვილით. Da, როდის ხა უნდა განიგმიროს ბატონო კახა, საუკუნეებია გადის და ამ დროს უამრავი მილიონობით ადამიანი ეწირება რუსეთის აგრესიას და ბოროტებას. Აი ეს უკვე არის მისი ბოლო აღმართვა, მე ეს ღრმად მძავს. Თან ვიზი აღმართა. Მართლაც ერთ მოწმუნე ქართველებზე, რომლებსაც მართლა სიყვარულის მეტი არაფერი არ გინდა და უკრაინელებზე, რომელიც ძალიან მორჩილი ხალხია. Ისე გაამწარა, რომ შიშველი ხელებით მოკლავენ. Ეს არის მათი ბოლო გაფართხალება მოპატიეთ ჟარგონის. Ეს განსასწრელი არის რუსეთის უფრო ვიდრე სხვა დანარჩენის. Რუსეთი გაიწირება, ჩემი აზრით.